მოგესალმებით რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას თბილისის დროით 11 საათი 21 წუთი გახლავთ. რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ სურსათის ეროვნული სააგენტოს სცენართა დაცვის დეპარტამენტის უფროს ნიკა მესხმას მისლობთ. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენს მელელებს. მადლობა სტუმრობისთვის. ბატონ ნიკასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ იმ ღონისძიებათა ერთობლიობაზე, რომელიც უკვე სამწუხაროდ პირველი არ არის წელსაც საქართველოსთვის, რასაც ქვია ფაროსანასთან, აზიურ ფაროსანასთან ბრძოლა. რა გამოცდილება დაგვიგროვდა, რა მაჩვენებელი, რა რეალობა გვაქვს და რა პერსპექტივები გაგვაჩნია იმისთვის, რომ სახელმწიფო მავნებლის საწინააღმდეგოდ უფრო ეფექტიანი მექანიზმები აამოქმედოს. დონიკა, ჩვენ დავიწყოთ ალბათ ჩვენი დიალოგი გუშინდელი თქვენი შეხვედრიდან, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, მე მგონი სეზონამდე მთავარი საკოორდინაციო შეხვედრა, რამდენად ვიცი იყო მასშტაბური შეხვედრა და ამ დიალოგის პარალელში თქვენ ალბათ გააცანით კონკრეტული ღონისძიებები და გეგმები თუ მათგანაც მოისმინეთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისგანაც მათი ჩართულობის შესაძლებლობა თუ თქვენ შესთავაზეთ როგორი იყო მოკლედ ეს და როგორი არის გეგმა მიმდინარე წლის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სრულად არის უკვე მზადყოფნა ჩვენ დავიწყოთ ღონისძიებები ამ მავნებლის წინააღმდეგ გუშინ გაიმართა შეხვედრა აბაშის მუნიციპალიტეტში მდებარე საკოორდინაციო მართვის ცენტრში, სადაც ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო, ესწრებოდა სოფლის მეურნეობის მინისტრი, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლები, მერები, რწმუნებულები, რადგან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიებები დაიგეგმოს და განხორციელდეს იმ გეგმის შესაბამისად, რომელიც დეტალურად არის გაწერილი სახელმწიფო პროგრამაში. პირველ ეტაპზე დაიწყება მონიტორინგის მიზნით ფერომონიანი დამჭერების განთავსება მთელი ქვეყნის მასშტაბით და შემდეგ უკვე შედეგებიდან გამომდინარე დაიწყება კონტროლის ღონისძიებები. სრულად არის მობილიზებული ტექნიკა, საჭირო ადამიანური, ტექნიკური რესურსით და მზად ვართ უკვე საჭიროების შემთხვევაში ეს ფართომასშტაბიანი ღონისძიებები დავიწყოთ, რომელიც განხორციელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც აღნიშნეთ. აქ მნიშვნელოვანია როგორც სახელმწიფოს ჩართულობა ამ ღონისძიებებში, სამინისტროს ჩართულობა, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობების და მოსახლეობის ჩართულობა, რათა მათ თავიანთ საკარმიდამო ნაკვეთებში, თავიანთ ფართობებში გაატარონ ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებები და ასევე იმ მცენარეთა მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებები, რომელიც საფრთხეს უქმნის მოსავლის მიღებას, მაღალი და ხარისხიანი მოსავლის შენარჩუნებას. ამიტომ მათი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ღონისძიებების ყველა ეტაპზე. გასაგებია. ჩვენ ხშირად ვხედავთ ხოლმე მით უმეტეს დასავლეთში ამას თვალი შეეჩვია ალბათ საზოგადოებამ, როდესაც სპეციალური მანქანები, შესაძლებელი მექანიზმები, საშუალებები და სამწუხაროდ ბოლო წლებია უკვე ფაროსანა სერიოზული პრობლემა, ამიტომაც მთელი სახელმწიფო პროგრამა არსებობს, ხო, მასთან ბრძოლის და მოცულობითია. წელსაც იგივე მექანიზმებით აპირებთ თქო გააგრძელოთ მათთან ბრძოლა თუ არა და რა შესაძლებლობა არის თქო ასე ვთქვათ ინსტრუმენტები უფრო მრავალფეროვანი გახდეს, ეს ერთი კითხვა, გავაერთიანებ რამდენიმეს და მეორე კითხვა ის რაც ამდენი წლის განმავლობაში ტარდება ღონისძიებების სახით, შეწამლა არის ალბათ ძირითადი ყველაზე მთავარი ინსტრუმენტი და საშუალება, რამდენად ეფექტიანია და რამდენად გვაქვს იმის მოცემულობა, რომ არა ეს ღონისძიებები ესენი კიდევ უფრო გაქრებოდნენ. ანუ კითხვა მიმყავს იქით, რამდენად ეფექტიანია ამ ღონისძიებათა ერთობლიობა და თუ არსებობს რაღაცა გამოცდილებით კიდე ახალი ინსტრუმენტები. დიახ, ქართული გამოცდილება და ეს ღონისძიებები რაც ხორციელდება, ითვლება ერთ-ერთ წარმატებულ ღონისძიებად მსოფლიოში და არაერთი ქვეყნიდან იმყოფებოდნენ ჩვენი გამოცდილების გაზიარების მიზნით და საერთოდ რა არის ზოგადად ამ პროგრამის მიზანი? მიზანი არის რომ შევამციროთ სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაზიანება ამ მავნებლისგან, თვითონ მავნებლის გაქრობა წარმოუდგენელია და ეს შეუძლებელი არსად არ მომხდარა რომ ჩვენი ბიოცენოზიდან ეს მავნებელი გაქრეს, სამწუხაროდ შემოვიდა და აქ იქნება, თუმცა უნდა ვისწავლოთ და უნდა მართოთ სწორად, რათა ავიცილოთ მის მიერ მიყენებული ზიანი სოფლის მეურნეობის კულტურებზე. იგივე ეს მავნებელი, რომელიც 300-ზე მეტი მცენარით იკვებება,
შეუძლია დააზიანოს ვაშლი, მსხალი, კულტოვანი, სხვადასხვა თესლოვანი ხეხილი, ასევე ბოსტნეული, ასევე თხილის კულტურა შეიძლება დააზიანოს. და ვიცით რომ ჩვენ წარმატებით დადის გემოვნება მოცულობითი აქვს. კი, 300-ზე მეტ სცენარეს აზიანებს, როგორც სასოფლო-სამეურნეო, ასევე ტყის დეკორატიული ჯიშების სცენარებს და ვიცით ბოლო პერიოდში როგორ მოიმატა ექსპორტმა და იგივე ვაშლის შემთხვევაში, ატმის შემთხვევაში დაზიანების სიმპტომი საერთოდ ამ მავნებლისგან არ აღინიშნება. ეს იმ ფონზე, როდესაც ფერმერებთან ერთად სახელმწიფო ატარებს ღონისძიებებს, გამოწვევად რჩება საკარმი და მონაკვეთები, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩართულობა მოსახლეობის. მოსახლეობის ჩართულობა არის კიდევ უფრო მეტად დასამაღლებელი. და ამ კუთხით რა თქმა უნდა ეს ეფექტიანობა რომ გაიზარდოს, ასევე მექანიკური ბრძოლის ღონისძიებებით, როდესაც მავნებელი უკვე გამოსაზამთრებლად შედის სახლებისკენ, რადგან ერთი განადგურებული მავნებელი ათასობით განადგურებელ მავნებელს უდრის. ამ კუთხით ჩვენ ძალიან აქტიურად გავაგრძელებთ ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობას. ჩვენი შესაბამისი PR სამსახურები ძალიან აქტიურად მუშაობენ და იმუშავებენ ამ კუთხით და ყველა პლატფორმას გამოვიყენებთ. ეს იქნება რადიო, ტელევიზია, სოციალური ქსელები, ასევე მნიშვნელოვანია პირისპირ შეხვედრები ფერმერებთან. ჩვენ გვაქვს სპეციალური ეგრეთ წოდებული მობილური ლაბორატორიები, რის საშუალებითაც ჩვენ მოსახლეობაში, სოფლებში დავდივართ, მართავთ შეხვედრებს და ეს ლაბორატორიები აღჭურვილია ექსპრეს დიაგნოსტიკური საშუალებებით და ჩვენ ადგილზე შეგვიძლია დავუშვათ დაზიანებული ფოთოლი ან მავნებელი, რომელიც იქ მოტანილი იქნება ფერმერის მიერ, მისი იდენტიფიცირება მოვახდინოთ და ადგილზე ჩაუტაროთ კონსულტაცია თუ როგორ უნდა ებრძოლონ და რა უნდა გამოიყენონ ამ მავნებლის წინააღმდეგ. ამიტომ ეს გაგრძელდება ძალიან აქტიურად ეს ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობა. ანუ რაში არ არის თქო მოსახლეობის ჩართულობა, როგორც ვთქვი, ისეთი ეფექტიანი არ არის, როგორც თქო თქვენი სამსახურების და მუნიციპალური ორგანოების წარმომადგენლების ჩართულობით თქო სამეურნეო ნაკვეთების დამუშავება, როგორც ვთქვი, უფრო ადვილდება. და მოსახლეობაში რატომ არ არის თქო ასეთი მაღალი ეფექტი, რას უკავშირდება, რომ ალბათ არ ვიცი, ლოგიკურად ვამბობ, შეიძლება ამბობენ, რომ ეს შესაძლებელი საშუალება მავნია და სახში არ მინდა. თუ რატომ არ არის თქო ისეთი ეფექტიანობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით იგივე ზამთარში, რაც გავიგეთ, აქტიურები არ არიან, თუმცა ბუდობენ ყველანი ერთად რაღაცა ერთ კონკრეტულ ადგილას და სახლების და სახლის სხვენი და ფარდის უკან სივრცეები მათი საყვარელი ადგილია და მეორე სულ ეს კარგი საშუალებაა, რომ ერთ ლოკალურ სივრცეში მოახდინო მათი ლოკალიზება და განადგურების კარგი საშუალება იყოს. კი, ეს ცნობიერების ამაღლება გულისხმობს, რომ ის საშუალებები, რომელიც ამავნებლის წინააღმდეგ გამოიყენება ფართობებში, ანუ სწორად გამოვიყენოთ ის პრეპარატი, რათა ავიცილოთ ზიანი ადამიანის ჯანმრთელობაზე, თვითონ ადამიანზე და მაქსიმალურად ვიყოთ ეფექტურები ამავნებლის წინააღმდეგ. რაც შეეხება თვითონ აი სახლებში, საცხოვრებელ სახლებში, დამხმარე შენობა ნაგებობებში, იქ მექანიკური საშუალებები არსებობს ძალიან მარტივი, რითაც ძალიან საერთოდ პრეპარატიც არ დაგვჭირდება ისეთი ღონისძიებები, იგივე მუყაოს ყუთების ჩამოფერს ხო მათი? იქ დიდი რაოდენობით გროვდება და შემდეგ მათი ანუ მუყაოს ყუთი შეგვიძლია დავდოთ, სადაც მისთვის ეს თქვა კომფორტული ბინა არის და იქ იყრის თავს. კი, ამაზე არაერთი ვიდეო ინსტრუქცია არსებობს და კიდევ ამას გავავრცელებთ ძალიან აქტიურად. ანუ ეს სახლის ბრძოლის ზამთრის პირობებში, როდესაც გამოსაზამთრებლად იწყებს გადაადგილებას, ეს მავნებელი თვითონ თავის ბიოლოგიიდან გამომდინარე უკვე ტემპერატურა, როდესაც ნელ-ნელა იწევს დაბლა 25 გრადუს ჩამოსდება, უკვე ეტაპობრივად იწყებს გადაადგილებას, ეს აგვისტოს მეორე ნახევარი, დაახლოებით სექტემბერი უკვე სახლებისკენ და მე იმყოფება ასე ვთქვათ მოსვენებით პერიოდში და გაზაფხულზე იწყებს ისევ აქტიურობას. აი, მაშინ მუყაოს მსგავსი მიკროკლიმატის შექმნა არის მისთვის კარგი საშუალება, რომ კი, ეს ერთ-ერთი ზოლის ღონისძიება არის. იქნება ასეთი რაღაცა მოსახლეობისა და სოფელში მაცხოვრებელთა გარდა სასტუმროებსა და გესტჰაუსების მეპატრონეებსაც აუხსნათ. არ ვიცი, ალბათ უხსნით, მაგრამ ფაქტია, რომ იქ ფარდის მიღმა სასწაულები ხდება ხოლმე ზოგჯერ სამწუხაროდ. კი, არის ასევე საშუალებები, რომელიც დაშვებულია და გამოიყენება საცხოვრებელ სახლებში, შენობებში და ესეთ პრეპარატებზეც რეკომენდაციას მივცემთ აუცილებლად, რომ რა გამოიყენოს სახლებში, მაგრამ ეხა უკვე არის ის პერიოდი, როდესაც უკვე სხვა ტაქტიკა ველზე აქტიურდება და ჩვენი მიზანია, რომ დავიცვათ სასოფლო-სამეურნეო კულტურები ამავნებლის ზიანისგან და ის ღონისძიებები უნდა გავატაროთ თანმიმდევრულად
რომ მაქსიმალურად ვიყოთ ეფექტურები ამ მავნებლის წინააღმდეგ უკვე ღია სივრცეში, ანუ სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე. როგორც გითხარით, 300-ზე მეტ სცენარეს აზიანებს, ამიტომ მნიშვნელოვანია სწორად ვებრძოლოთ, ანუ სწორად მოხდეს მავნებლის იდენტიფიცირება და შემდეგ უკვე ბრძოლის ღონისძიებების შერჩევა და განხორციელება. თვითონ სახელმწიფო თავის მხრივ მასშტაბურ ღონისძიებებს ატარებს, იგივე ერთწლიან კულტურებზე დაახლოებით 50000 ჰექტარ ფართობამდე მუშავდება სპეციალური ტექნიკის გამოყენებით და სიმინდის კულტურა, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ასე ვთქვათ ფავორიტ მასპინძელ მცენარედ ამ მავნებლის პრაქტიკულად არ დაზიანებულა გასულ წელს ამ ღონისძიებების შედეგად და ასევე სხვა კულტურები. ამიტომ მნიშვნელოვანია ის ღონისძიებები, რომელიც გატარდება სახელმწიფოს მიერ და მიმდინარე წელს დაახლოებით 400000 ჰექტარ ფართობამდე დამუშავდება, ამ ღონისძიებების პარალელურად იყოს მოსახლეობაც ჩართული, რომ ანუ ერთობლივად ეს ჩვენი სლოგანი იყო რამოდენიმე წელი და ესეც გაგრძელდება, რომ ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანს. კი ბატონო. ანუ ერთად ჩართულობა არის და ერთად გომა საჭირო ამ შემთხვევაში და ეს არ არის საქართველოს გამონაკლისი მხოლოდ და საქართველოს არ არის მარტო ამ გამოწვევის წინაშე. მავნებელი გვხვდება ესე იგი სამხრეთ ევროპის ყველა ქვეყანაში და იქ აქტიური ღონისძიებები სადაც ასევე იყო არა ბუნებრივი გარემო მისთვის. კი, არა ბუნებრივი ეს შემოსული მავნებელია, რომელიც წარმოშობით ასე ვთქვათ სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპამდე მოვიდა. ევროპამდე მოვიდა, ჩააღწია ამერიკის შეერთებულ შტატებამდე, თითქმის ყველა შტატში გვხვდება და საფრთხეს უქმნის იქაური ვაშლის წარმოებას, როგორც აღმოსავლეთ ასევე დასავლეთ სანაპიროზე და თხილის წარმოებას. მე შარშან გახდით 3 თვის განმავლობაში იმ რეგიონში, იმ შტატში, სადაც თხილი იწარმოება და საკმაოდ დიდი გამოწვევაა დღემდე და ებრძვიან ფერმერები ამ ანუ ჩვენ იდენტური პრობლემა აქვს როგორც დიახ, ზუსტად იგივე ეს მავნებელი აზრი ფაროსანა და ასევე აქ აღმოსავლეთ სანაპიროზე იგივე სადაც დიდი ვაშლის წარმოება, იქაც ვაშლის წარმოებელი ფერმერები არიან ამ პრობლემის წინააღმდეგ და იმ ღონისძიებებს იყენებენ, ანუ იგივე პრეპარატები, იგივე მოქმედი ნივთიერებები, რაც ჩვენთან ითვლება ეფექტურად და ვიყენებთ, იგივე ის ფერომონიანი დამჭერები, რაც გამოიყენება მონიტორინგისთვის და ასევე გარემოსთან მეგობრული ტექნოლოგია, ეს არის ეგრეთ წოდებული მოიზრდი და გაანადგურე ტექნოლოგია, რომელიც გულისხმობს არაყვავილოვან მცენარეებზე დაყენებას ამ ფერომონების, სადაც დიდი რაოდენობით მიდის ეს მავნებელი და მერე წერტილოვნად ხდება დამუშავება. ანუ ეს ასე ვთქვათ მასშტაბიც გაიზრდება, მოწყობების კარგი საშუალებაა. კი, ანუ ესეც ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო მეთოდად ამ მავნებლის წინააღმდეგ ბრძოლაში. თქვენ საქმეში ჩახედული ხართ და სხვა ახმადობა გაქვთ, სხვანაირად უყურებთ, თუმცა ეხლა მე როგორც საქმეში ნაკლებად ჩახედულს, ჩემი აზრი გამაჩნია და კითხვასაც ამაზე დაფუძნებით დავსვამ, მაგრამ მინდა ვთქვა შემდეგი რამე, უკვე რამდენი წელია სამწუხაროდ 2014-ის მერე ხო, თუ სწორად მახსოვს? 16-დან გადის მავნებელია გავრცელებული, 17-დან ჩვენ ვატარებთ უკვე ღონისძიებას. კი ბატონო, ანუ რამდენი წელია უკვე გასული, რაც ფაროსანასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, სისტემატიზირებული მუშაობა მიმდინარეობს მის წინააღმდეგ. თუმცა არსად ქრება, არის და მე მაგ განცდა რომ თქვათ შეიძლება ეს ყველაფერი ტაქტიკაა. გრძელვადიანი მიზანი, სტრატეგია არის განადგურება, მაგრამ ფაქტია რომ მათი განადგურება ახლა თქვენს აღნიშნოთ რომ ირეალურია, ნოლამდე დაყვანა, ხო? მაგრამ ტაქტიკიდან გამომდინარე ჩვენ ვხედავთ იმას რომ ერთის მხრივ ბრძოლა მიმდინარეობს, მეორე მხრივ არსებობს და არსებობს. ესე გამოდის რაღაცა პოპულაციას უშლით ხელს რომ არ განვითარდეს და რაღაც კრიტიკულ ზღვარს არ გადააჭარბოს და ალბათ მინიმუმ პირველი შედეგი ის არის რომ ამ ღონისძიებების შედეგად მათი პოპულაცია რაღაცა კრიტიკულ ზღვარს არ გადადის, როდესაც მე რაც გინდა აკეთე 300 სცენარესაც 300 ტიპის დასახელებას თუ მოედნენ სცენარეებისას კარგად იყავი ჩვენი აგრონომია, ჩვენი სოფლის მეურნეობა, ესე იგი ვერაფერს გახდება. მაგრამ გრძელვადიანი სტრატეგიული მოქმედებით ჩვენ ალბათ ლოგიკურად თუ ვიმჟელებთ ამ ჭრილში თუ განვაგრძობთ, შეიძლება ნებისმიერ მომენტში გაიქცეს ეს რაოდენობა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ დასავლეთში ვიცოდით ისინი მხოლოდ და ახლა კახეთშიც არიან და აღმოსავლეთს და თბილისშიც მშვენივრად გრძნობენ თავს პერიოდულად, აქაც ხედავთ ხოლმე, ხო? ეთერში შემოსვლამდეც ვისაუბრეთ, რომ პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც რაღაცა კონკრეტულ სივრცეში, კონკრეტულ კონტინენტზე მისთვის უჩვეულო გარემოში როგორღაც აღმოჩნდა ხელოვნური თუ თქვათ დაუგეგმავი ტრანზიტით გარკვეული ტიპის
სცენარებზე შეგვიძლია საუბარი და მე მათთან გამკლავების მექანიზმი საბოლოოდ ყოფილა ბევრი მცდელობის მიუხედავად მისი ბუნებრივი მტერი იმ გარემოში. აი აზიურ გარემოში ფაროსანას საპირწონე ვინც არის მათი აქ შემოყვანის მე მახსოვს თავიდანვე იყო ამაზე საუბარი, თუმცა მაშინ რაღაცა ნეგატიური შედეგებიზე იყო საუბარი, რომ სხვა პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს და შემდეგ და დარჩა ეს ფაროსანა მარტო თქვენი შესაწავლი აპარატების პირისპირ და მეტი არაფერი და რომელიც ბოლომდე როგორც ჩანს ვერ ერევა. მოკლედ სტრატეგიული გრძელვადიანი მიზნის მისაღწევად რომ მკვეთრად შემცირდეს მათი რაოდენობა აი მათი ბუნებრივი მეტოქის შემოყვანა, გამრავლება ამ ხრივ მექანიზმების განვითარების შესაძლებლობას როგორ განიხილავთ და იგივე ევროპაში თუ არის ასე ვთქვათ ამ თემაზე მსჯელობა. ბატონო, მე აღნიშნავ დასაწყისში რომ ის ღონისძიებები რაც ტარდება არის ეფექტური. მავნებელი გვხდება როგორც ასე ლანდშაფტური მავნებელია, როგორც სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე, ასევე ტყეებში, სხვადასხვა მცენარეულ საფარში. და მათი მუდმივი მიგრაცია არის სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე. პროგრამის მიზანია დაცვა სასოფლო-სამეურნეო კულტურების, რაც მიიღწევა. და ეს აისახება საქართველოსთან ექსპორტირებულ პროდუქციაზე. კი ბატონო, ანუ შედეგზე, ფერმერთა მუშაობის შედეგზე. ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ მონაცემებს, იგივე გაზრდილია თხილის ექსპორტი, გაზრდილია ვაშლის, ვაშლატამას, ატმის და იქიდან მიღებული შემოსავლის. ანუ ამ ღონისძიებებით მოდიშ რომ დავაკეთოთ, არა უბრალოდ შევაჩერეთ მათი ზრდა, არამედ რაღაცა იმ ნიშნულზე დავიჭირეთ, რომლის იქიდან ჩვენ ასე ვთქვათ, საფერმერო საქმიანობით პლუსში ვართ. რომ არა ეს ღონისძიებები, აი ვიტყოდით, რომ საერთოდ 1 კილოგრამიც ვერ გავიდოდა ექსპორტზე, ვერც ერთი პროდუქცია, რადგან ის პროდუქცია, რაც ჩვენი საექსპორტოა ძირითადად, იგივე ციტრუსი, ლურჯი მოცვი, რომელიც ბოლოს ძალიან ტენდენციურია ბოლო პერიოდში. ერჩი? კი. ასევე თესლოვანი, კურკოვანი ხეხილი, ანუ ეს ამ მავნებლისთვის ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო საკვებ წყაროდ. ამიტომ რომ არა ეს ღონისძიებები ჩათვალეთ, რომ 1 კილოგრამიც ვერ გავიდოდა ექსპორტზე. ეხლა რაც შეეხება თვითონ ბიოლოგიურ მტერს. ეს მავნებელი თვითონ თავის ქვეყანაში, საიდანაც ეს წარმოშობით არის, ასე ვთქვათ, და იმ რეგიონში არ ითვლება სასოფლო-სამეურნეო კულტურების მავნებლად. რადგან იგი რეგულირდება ბუნებრივი პარაზიტოიდით. ეს არის ძალიან მცირე ზომის კინკლაზე პატარა მილიმეტრისაც არ აღწევს მისი ზომა, ამ პარაზიტით რეგულირდება, რომელიც ამ მავნებელს დრო და დრო, როდესაც ეს მავნებელი მის არეალს აფართოვებს, იქ მიყვება. ესე დაფიქსირდა ევროპაში, ესე დაფიქსირდა თურქეთში და უკვე ჩვენთანაც არის. ანუ ბუნებრივად მოყვა? იდენტიფიცირება, დიახ, ანუ ბუნებრივად მოყვა და აღმოჩნდა უკვე ჩვენს ტერიტორიაზე და ეხლა მიდის ჩვენ სამეცნიერო კვლევით ცენტრთან რისკის შეფასება. რაიმე ზიანი ხო არ შეიძლება ამან გამოიწვიოს ამის გამრავლებამ და შემდგომ ბუნებაში გაშვებამ. თუმცა მე აღნიშნავ, რომ ბევრმა ქვეყანამ უკვე ეს პროცესი დაიწყო. იგივე იტალიამ, ჩვენმა მეზობელმა თურქეთმა, ჩვენ გვაქვს ძალიან ახლო კომუნიკაცია და გასულ წელს 700,000 ინდივიდი გაუშვეს თურქეთში, მათ შორის ჩვენს სასაზღვრო ზონასთან ახლოს და თავისთავად ჩვენთანაც გადმოვა აჭარისკენ მინიმუმ მიმდინარე წელს უკვე 1,000,000 ინდივიდამდე გაშვებას ნაპირებენ, ისინი ლაბორატორიაში უკვე აქტიურად ამრავლებენ ამ პარაზიტოიდს. ეს ძალიან მცირე ზომის არის. ეხლა ჩვენ ველოდებით ასე ვთქვათ ამ რისკის შეფასებას და უკვე ჩვენ მზად ვიქნებით ეს არსებული უკვე ჩვენ ქვეყანაში გამრავლდეს და გაშვებული იქნას ისეთ ტერიტორიებზე, სადაც ღონისძიებები არ ტარდება, იგივე სატყეო ფონდი, დაცული ტერიტორიები და ასე შემდეგ. ანუ ეს შორეულ პერსპექტივაში აუცილებელია მისი დარეგულირება მოხდეს ისევე ამ ბიოლოგიური აგენტის გამოყენებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე აღნიშნავ ორ ქვეყნის შესახებ ინფორმაციას, ახალმა ზელანდიამ და ავსტრალიამ, რომელთაც არ ყავთ ეს მავნებელი თავიანთი ქვეყნის ტერიტორიაზე, უკვე სამთავრობო დონეზე მიიღეს გადაწყვეტილება თუ დაფიქსირდება, უკვე მათ აქვთ იმის ასე ვთქვათ გადაწყვეტილება, რომ ეს პარაზიტოიდი გაუშვან ბუნებაში. ანუ მათ შეაფასეს რისკები, ესენი იცით რომ კონსულოვანი სახელმწიფოებია, როგორ იცავენ თავიანთ ასე ვთქვათ ბიოცენოს და უკვე იქ შეფასდა ეს რისკი და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, არ უქმნის მათ გარემოს და უკვე გადაწყვეტილება აქვთ, თუ მავნებელი დაფიქსირდება, ისინი გაუშვებენ ამ პარაზიტოიდს თავიანთ ბუნებაში. ეს არის ძალიან მცირე ზომის
იაპონური ტრისორკუსი ესეთი დასახელებით. ის რა შეება პოპულაციას ფაროსანისას როგორ აფერხებს? ანუ ეს თვითონ ძალიან მცირე ზომის წერი, რომელიც ფაროსანას კვერცხში დებს კვერცხს და იქ მრავლდება და მავნებლის ნაცვლად უკვე გამოდის ეს სასარგებლო მწერი. ანუ როდესაც ამაზე საუბარი დაიწყო, თქვენ აღნიშნეთ პირველ ეტაპზე რაც არასწორი ინტერპრეტირება მოყვა ამას და ეს წარმოიდგინა საზოგადოებამ, რომ ეს დიდი ზომის კრაზანები, რომელიც ხელის გულზე რამოდენიმე ერთეული ეტევა და ეს ადამიანს კმენს და ასე შემდეგ, ესე არ არის. არც ადამიანს, არც ნებისმიერ თვით სისხლიანს არ ერჩის, არ აზიანებს სხვა მავნებელს, საფრთხეს არ უქმნის ფუტკარს. ეს არის ძალიან მცირე ზომის ქინქლაზე პატარა მილიმეტრის სიგრძის. ანუ სხვა მწერი, სხვა მცენარე მისი ინტერესი არ არის გარდა ფაროსანას კვერცხისა, რომელსაც იყენებს იმ გარემოთ, სადაც თვითონ აბინავებს თავის კვერცხს და ფაროსანას ნაცვლად შემდეგ იჩეკება ეს წერი. გამოდის უკვე ეს დასული წერი. და ესე იგი თუ შესწავლილია მეზობელ სახელმწიფოებში და იგივე ავსტრიისა და ახალი ზელანდიის პრევენციული თადარიგის დაჭერის კუთხით ამ წერზე აქცენტია გაკეთებული, მაშინ გამოდის, რომ დროთა განმავლობაში უკვე ჩვენს გამოგვიჩნდა კარგი საშუალება ქიმიისა და ამდენ ეს ხო თანხა არ ასე თქვენ ღონისძიებებს ატარებთ, რამდენი პიკაპებზე დამონტაჟებული სპეციალური მექანიზმები, ჩართულობა, რამდენი დრო იკარგება ადამიანური რესურსის გარდა შეხვედრები, მუშაობა, ეს ხო ძალისხმევა არა და გამოდის, რომ თუ ეს მწერი ასე კარგად მუშაობს, იქ ჩვენთანაც მასზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და მინიმუმ ღონისძიებათა რაოდენობა შემცირდება. დიახ, გეთანხმებით. აუცილებლად ეს პარალელურ რეჟიმში მოხდება, თუმცა ამ ეტაპზე და ეს აუცილებელი იყო. არა, ეს ღონისძიებები მაინც მნიშვნელოვანი დარჩება პირველ ეტაპზე, სანამ ის წერი ასე ვთქვათ რაოდენობრივად, მაგრამ დროთა განმავლობაში რაოდენობრივად სანამ გადააჭარბებს და დროთა განმავლობაში მაშინ მეორე რეალობის წინაშე ვდგებით. თუ კი მისი ინტერესი არ არის არც ერთი მცენარე, რით იკვებება ის მწერი? თვითონ მრავლდება თუ ანუ ეს მიბმულია პირდაპირ იმ სახეობაზე და ის როდესაც ეს მავნებელი შემოვიდა ქვეყანაში აზიური ფაროსანა ხო მრავლდება და ეს არ გაქრება და იმ რაოდენობაზე იქნება ისიც შესაბამისი ანუ მუდმივად რაღაცა ნიშნულზე დატოვებს რაღაც ბალანსი დაждდება ამ ასე ვთქვათ ბუნებაში იმიტომ რომ მისი მოსპობა ამის მოსპობასაც ნიშნავს იმიტომ რომ კითხვა საით მივყავდა რომ თუ ის ფაროსანას კვერცხს ეზებს იმისთვის რომ თავისი კვერცხი ჩადოს იქ და გამოიჩეკოს თუ ფაროსანას კვერცხი არ არის თვითონაც ვერ განვითარდება კი თავისთავად ანუ ეს მიბმული იქნება პირდაპირ მის რაოდენობა ანუ მავნების რაოდენობასთან იქნება მიბმული უკვე ეს პარაზიტის რაოდენობა მაგრამ გამოდის რომ ალბათ მაინც საშინაო პირობებში ეს ამ ღონისძიებათაგან რაღაცა ელემენტები მაინც დარჩება ალბათ გრძელვადიან პერიოდში და პლუს მწერი კი ამ ეტაპზე ანუ აი ხლანდელი მონაცემებით წელს აქტიური ღონისძიება უნდა გატარდეს. სხვა შემთხვევაში საფრთხე ემუქრება ჩვენ სასოფლო-სამეურნეო კულტურებს, ექსპორტს და შემოსავალს ჩვენი ფერმერებისთვის. არა, ის რომ ეს ამ ღონისძიებათა ერთობლიობა ამბოშთა ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რითიც აქამდე მოვედით და თქვენ აგერ შედეგებზეც საუბრობთ, რომ ექსპორტი კარგი პასუხია ამ ყველაფერზე, რამდენად ეფექტიანია თუ არა, ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად და მეორეს მხრივ უკვე თუ ამას ეს წერის ელემენტი დაემატება, ალბათ ეფექტიანობა ბევრად უფრო მაღალი იქნება და ნუ ასე თუ ისე ვუახლოვდებით როგორც ჩანს იმ ნიშნულს, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაროსანას პრობლემა თუ საბოლოოდ არ გადავჭერით, მაქსიმალურად შევამცირებთ დროთა განმავლობაში. მეტაკვებით ამ ზემობაში. კი და ჩვენ ასევე სახელმწიფო აქტიურ ღონისძიებებს ატარებს სხვა ამავნე ორგანიზმების წინააღმდეგ იგივე კალიები. ნუ ეს კიდე ცალკე თემაა, ხო? ეს არის და მოგეთ ახლა აქტიური ასე ვთქვათ პერიოდი დაიწყო ჩვენი, რომელიც უკვე ველზე გასვლას და აქტიურ მუშაობას გულისხმობს, მუშაობს ცხელი ხაზით 15.01 და გააქტიურდა უკვე მოსახლეობა და ბევრი რეკავს და შეუძლია ყველას კიდევ დარეკოს და თითოეულ ზარზე შესაბამისი რეაგირება ხდება ჩვენი მხრიდან. და უკვე ეს ღონისძიებების აქტიური პერიოდი არის აპრილი-ოქტომბრის პერიოდი მთელი ქვეყნის მასშტაბით და ჩვენ ძალიან აქტიურად იმ რესურსების მაქსიმალური მობილიზებით და გამოყენებით გავაკეთებთ მაქსიმუმს. ნიადაგის დამუშავებიდან მოსავლის პირველი ეტაპი, მიღების პირველი ეტაპამდე არის ეს პერიოდი. მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებებს გისურვებთ იმისთვის, რომ იგივე ფაროსანასთან მიმართებაში ღონისძიებათა ერთობლიობა მაქსიმალური ეფექტი შედეგი გამოიღოს და ვთქვათ სტრატეგიულ მიზანს ამ კუთხით მივახციოთ, იმიტომ რომ ეს არ მხოლოდ ჩვენი გამოწვევა, არამედ მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყნისა, იგივე იტალია ახსენეთ და
ევროპაში ეს გამოწვევა აიძულებს უკვე ყველას რომ ერთმანეთს გაუზიარონ გამოცდილება და თქვენს ახსენეთ რომ შტატებში იყავით თურქებთან გაქვთ კომუნიკაცია და ალბათ ეს კომუნიკაცია არის ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვანი ელემენტი იმისთვის რომ ეფექტიანობა დროთა განმავლობაში გაიზარდოს. მადლობა კიდევ ერთხელ რადიომედის მსმენელს შევახსენებ რომ ჩვენ სტუდიაში სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროს ბატონ ნიკა მესხმას მეზობლით ვისაუბრეთ პაროსანასთან ბრძოლის იმ ღონისძიებებზე რომლებიც ამ დროისთვის არსებობს და ამ კუთხით შესაძლო მრავალფეროვნებაზე ინსტრუმენტებისა, რათა საბოლოოდ ფაროსანას მიერ შექმნილი პრობლემები, რაც აისახებოდა ჩვენ მცენარეთა მრავალფეროვნებაზე, იყოს მინიმუმამდე შემცირებული. მადლობა ნახვამდის. ნახვამდის.